მოგესალმებით პატრიცემოთ ერევნის მაყურებელთა თავისუფალი სივრცის სტუდიიდან. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის სოციალური პროგრამების თანადაფინანსება 2019 წლის ბიუჯეტიდან. როგორც მოგეხსენებათ, 2019 წლის ბიუჯეტიდან დაფინანსებულია ძალიან ბევრი ორგანიზაცია, რომლის ძირითადი მიზანი არის სოციალური დახმარება და შინმოვლის პროგრამები. ერთ-ერთი ასეთი ფონდი არის ფონდი საქართველოს კარიტასი, რომელსაც უკვე 25 წელი შეუსრულდა საქართველოში მისი მოღვაწეობის. ის მოღვაწეობს 1998 წლიდან და ზუსტად მას აქვს ესე თქვა საიუბილეო თარიღი და ამ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ მოწვეული ყავს ფონდის სოციალური და ჯანმრთელობის პროგრამების მენეჯერი ბატონი გაიოს უბანეიშვილი. ასევე მინდა მაყურებელს შევახსენო, რომ 2016 წლიდან საქართველოს კარიტასის ხელმძღვანელია მისი აღმატებულობა არქიეპისკოპოსი რაფაელ მინასიანი, რომელსაც უკავია სომხეთის კარიტასის პრეზიდენტის თანამდებობა. არქიეპისკოპოსი რაფაელ მინასიანი არის სომეხ კათოლიკეთა ორდენის არქიეპისკოპოსი, ასევე არის სომხეთში, საქართველოში, რუსეთსა და აღმოსავლეთ ევროპაში ის ეპისკოპოსი არის, რომ მოღვაწეობდა რომში, ბეირუთში, ლიბანში და სომეხ კათოლიკეთა მეუფია კალიფორნიაშიც, ასე ვთქვათ, საქველმოქმედო ორგანიზაცია სომხეთის ალიანსის დამფუძნებელია და მას უკავია ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, სასულიერო იერარქიის თანამდებობები და საკმაოდ გამოჩენილი ადამიანი, ხო, რომ დირექტორის თანამდებობას იკავებს ანაჰით მხოიანი, რომელიც სამი შვილის დედა და განათლებით არის პედაგოგი. მანამდე მინდა შევახსენო მაყურებელს ძალიან ესეთი რომანტიული კინოფილი რომისა, რომაული არდადეგებდა ტკბილი ცხოვრება და რომაული ჩვეულებრი შადრევანი, რომელიც ზუსტად ტრევი შადრევანი, რომელიც გახდა ამ ფონდის, ასე ვთქვათ, თავდაპირველი იდეა, აქედან ტრევი შადრევანიდან წარმოიქმნა, რომელიც ჩვენ წერტაყვილი ცხოვრობდა მე-20 საუკუნეში დააარსა იმპერატორმა ავგუსტუსმა და მისმა მოკაშე მარკ აგრიპამ, რითაც 4 მდინარის წყალით რომი, ასე ვთქვათ, მარაგდებოდა წყლით და შემდეგ უკვე მე-18 საუკუნეში არქიტექტორმა ნიკოლო სალვიმ ააგო ის თანამედროვე, რაც ჩვენ ტურისტებს ასე იზიდავთ, შადრევანი, რომელიც არის ყველა ტურისტისთვის მიმზიდველი, საოცნებო და არ არსებობს რომ მოინახულოს ადამიანმა, რომ ამ შადრევანში არ ჩააგდოს მონეტა, ხო, მასია ბატონო გაიოს, ასე ვთქვათ, მაყურებელს და ტურიზმის მოყვარულს შევახსენებ, რომ აუცილებლად უნდა იქონიოთ მონეტები და აი რატომ უნდა იქონიოთ მონეტები? ერთი მონეტა, ეს არის აუცილებლად დაბრუნდები რომში, ორი მონეტა სასიყვარულო შეხვედრა, სამი ქორწილი, ოთხი სიმდიდრე, ხუთი კი განშორება და დაახლოებით ამ მონეტების რაოდენობა აღწევს 1 მილიონ ევრომდე. საკმაოდ სოლიდური თანხა არის და ამ თანხმამდე მაყურებელი იმ შადრევნთან შედარებით, ცნობილ შადრევნთან შედარებით, ამერიკაშია 9-11 სხვა დანარჩენი, სადაც 300-დან დიდი $2000-მდე მოგროვდეს თანხა. ალბათ ეს რომაულმა ფირმა, რომის არდადეგებმაც გადაწყვეტეს და ასევე ტკბილმა ცხოვრებამაც, რომელიც ცნობილი მსახიობები მონაწილეობდნენ. შედეგად ის იყო, რომ აი აქედან ამოკრეფილი თანხა კვირაში დაახლოებით 20000 ევრომდე ამოდის, ხო, ეს ყოველწლიურად, ყოველ კვირა იკრიბება აქედან ფული, რომელიც ხმარდებოდა რომის სოციალურ დაუცველებს, ღარიბებს, ეს იყო ცხელისადილები და უკვე თანდათან ყოველწლიურად შეიქმნა კარიტასი ორგანიზაცია, რომელსაც უბრალოდ აი ეს ტრევი შადრევნის მონეტები უდევს საფუძვლად. ყოველ წელიწად, ასე ვთქვათ, იცვლება მისი კარიტასის, ასე ვთქვათ, ფონდის თანადაფინანსებელი ქვეყანა, ევროპის დანარჩენი ქვეყნები არიან და ანუ ამ შემთხვევაში გერმანიის მთავრობა, ხო, დაფინანსებელი, თანადაფინანსებელი კარიტასისა. კარიტას ყავს ბევრი სხვადასხვა პარტნიორი და დონორი ორგანიზაცია. ხოლო გერმანიის მთავრობა არის ჩვენი კონკრეტული პროექტის დონორი, რომელსაც ჰქვია შინმოვლა, რომელსაც გორში ვახორციელებთ. კარიტასი გორში არის ფაქტიურად 25 წელიწადია. შევახსენე მაყურებელს, რომ კარიტასის ორგანიზაცია მდებარეობს გორში, ნინოშვილის 99 ნომერში. აქვე არის კათოლიკური სამლოცველოც მოწყობილი და აქ ადგილობრივი კათოლიკები
შეუძლია თავისი მათ დამსახურებაც მიიღონ, თავის რელიგიურ თავისუფალი არ თქვათ კათოლიკესათვის იქ მოლოცვა, არიან დედაოები, საკმაოდ ტკბილი და კარგი ურთიერთობა აქვს მეზობლებთან, ძალიან ბევრი პროგრამა არის სასიკეთო, მათ შორის ბავშვებმა იქ ისწავლეს თავის დროზე კომპიუტერული სწავლებები, უცხო ენები, ისწავლებოდა იტალიური ენა, ჭრაკერის კურსები იყო, არსებობს სამედიცინო მოვლში, მოვლის ექთიდის მომსახურება ექიმებს, საკმაოდ მრავალფეროვან მოღვაწეობას ეწევა, ბატონო გაიგეს, ჩვენ მაყურებელს გააცნოთ თქვენი შინი მოვლის პროგრამები. დიდი შემოვნებით, პირველ რიგში მინდა პატარა შესწორება შევიტანო, თქვენ ინფორმაცია აიღეთ ალბათ ჩვენი საიტიდან. საქმე იმაშია, რომ ჩვენი პრეზიდენტი შეიცვალა, ყოველ ორ წელიწადში ერთხელ იცვლება და ამჟამად არის ჯუზეპე პაზოტო. ეს ახალი ინფორმაცია და თქვენ უბრალოდ ამის შესახებ ალბათ არიცოდით. რაც შეეხება კარიტასის საქმიანობას შიდა ქართლის რეგიონში, მე მინდა ერთ-ორი სიტყვა ვთქვა იმ დახმარების შესახებ, რომელიც კარიტასმა შიდა ქართლის მოსახლეობას და გადაადგილებულ პირებს გაუწია 2008 წლის კონფლიქტის შემდეგ. ეს იყო დახმარება, რომელიც მიზნად ისახავდა, რომ ის ხალხი, რომელიც გორში და სხვა დასახლებულ პუნქტებში გადმოვიდა, რომ მათ ქონოდათ საკვები, თავშესაფარი, მედიკამენტი და სამედიცინო მომსახურება. ამიტომ რამდენიმე ტონა საკვები დარიგდა იმ პერიოდში. გარდა ამისა შემოვიდა დიდი რაოდენობით ლეიბები, ბალიშები, თეთრეული, ჭურჭელი, მოკლედ სულ ყველაფერი ის, რაც ადამიანებმა დაკარგეს და ადგილზე უნდა ქონოდათ იმისთვის, რომ გაეგრძელებინათ თავისი ცხოვრება. გარდა ამისა, სამ ადგილას მოხდა საბავშვო ბაღის აღდგენა. შავშვებში, პლავში და წმინდა წყალში იდეაში და ახალი საბავშვო ბაღი. თქვენ მოგიტანეთ ინფორმაცია და სწორედ იქ არის ამსახველი ფოტო მასალა, ალბათ საინტერესო იქნება თქვენი ტელემაყურებლებისთვის. რაც ეხება შინ მოვლის პროექტს, ის ხორციელდება გორში 2008 წლიდან და დღეობით ჩვენ გორში და მიმდებარე სოფლებში ვემსახურებით დაახლოებით 200 ბენეფიციარს. მაგრამ ჩვენ არ შემოვიფარგლებით მხოლოდ სერვისის მიწოდებით, სამედიცინო მომსახურების მიწოდებით მოსახლეობისთვის. ჩვენი პროექტის მიზანია ქვეყანაში ისეთი პირობების შექმნა, რათა მოხდეს შინმოვლის ინტეგრაცია ჯანდაცვის და სოციალური დახმარების სისტემაში. ამისათვის რას ვაკეთებთ? რა პირობები უნდა შეიქმნას? ანუ ალბათ ევროკავშირისთან ასოცირებში თანხმების ვალდებულებებიდან გამომდინარე, ხო? ერთ-ერთი ვალდებულება, რომელიც იმედია დააჩქარებს ამ პროცესს, რა თქმა უნდა, ეს ასოცირების ხელშეკრულება, მე მინდა გითხრათ, რომ შინ პოვლა არის განუყრელი ნაწილი სამედიცინო დაზღვევისა, რომელიც არსებობს დასავლეთ ევროპის, დასავლეთ და აღმოსავლეთ ევროპის ყველა ქვეყანაში. და ალბათ ჩვენ ვართ ერთ-ერთი დღეს გამონაკლისი, სადაც მოსახლეობას ამის საშუალება არ აქვს. მე მინდოდა იმის თქმა, რომ რა პირობებია ამისათვის საჭირო. პირველ რიგში საჭიროა კვალიფიცირებული სამედიცინო პერსონალი, რომელიც ამ დახმარებას გაუწევს. და მეორე, საკანონმდებლო ბაზა, რომელიც დაარეგულირებს ამ საქმიანობას. დღეს არც ერთია, არც მეორე. რაც ეხება სამედიცინო კადრებს, ეს შინმოვლაში მუშაობს ძირითადად საექტნო პერსონალი. ამ ექტნებს უნდა
მათ ისინი უნაფლობდნენ სპეციალურ უნარჩვევებს ავადმყოფის მოვლისა, ავადმყოფის მოვლის ბინაზე, რაც საქართველოში 2012 წლამდე არის სწავლებული. საიქნო განათლების პროგრამაში შინ მოვლის საგანს არ ასწავლიდნენ, იმიტომ რომ არ არსებობდა ამ საგნის არც პედაგოგები, არც სასწავლო ლიტერატურა. ამიტომ კარიტასმა თავის თავზე აიღო ამ საგნის სწავლება. ჩვენ ეს საქმიანობა დაიწყეთ 2012 წელს. 2013 წელს ვინაიდან სახელმწიფო შემოვლის არ არსებობდა, გერმანულიდან ვთარგმნით ასეთ ერთ-ერთი სახელმწიფო, რაც გახდა საფუძველი ამ საგნის სწავლებისა. შევიმუშავეთ სასწავლო მოდული, რომელიც შემდგომში განათლების სამინისტრომ დაამტკიცა და შევიდა საექნო განათლების პროგრამაში. როდესაც ჩვენ საუბრობთ საგანმანათლებლო ბაზაზე, უნდა იყოს სტანდარტები ან რეგულაციები, რომლებიც შექმნიან პირობებს, რათა მოსახლეობა მიიღოს ხარისხიანი სამედიცინო მომსახურება ბინაზე. ასეთი რეგულაცია დღეს არ არსებობს. ბატონო გაიოს, მაგალითად შინ მოვლის პროექტი ძალიან კარგი, იმიტომ რომ უამრავ გორეს აქ ეს პრობლემა, ამიტომ ძიმი ავადმყოფები სამწუხაროდ ჩვენი ცხოვრების რეალობაა და ვთქვათ, რა ჩდება თქვენი მომსახურება სოციალურად დაუძველ მოქალაქეზე და ანუ ის ამ ადამიანზე, რომელიც სოციალურ ქულას არ ფლობს. საშუალოდ თუ ჩვენ ზოგადად საუბრობთ რა ჩდება ასეთი მომსახურება, საქმე იმაშია, რომ ყველა ადამიანს სჭირდება ინდივიდუალური სახის მომსახურება და აქედან გამომდინარე ფასი სხვადასხვანაირია, მაგრამ საშუალო ფასი დღევანდელი გადასახადიდან სადღაც 500 ლარის პარგლებში ჩდება თვეში. ან აქ შედის მხოლოდ ან მხოლოდ ექიმის ვიზიტი, თუ აქ შედის ექიმების კონსულტაციაც, გადასხმები და ყველაფერი შედის ყო ამ 500 ლარში? იცით რა, ეს აუცილებელი არ არის 500 ლარი იყოს. უფრო ნაკლები შეიძლება. ხო, გამომდინარე იქიდან, როგორც მე ვთქვი, დავიწყოთ იქიდან, რომ მომსახურება იწება იმით, რომ ჩვენი სპეციალისტი მიდის ბინაზე ავადმყოფთან და აფასებს მის მდგომარეობას. შეფასება ხდება სპეციალური ტესტების საფუძველზე, ასწება მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა, გარეშე დახმარებაზე დამოკიდებულება, რამდენად შეზღუდული აქვს მას თავის მოვლის გადაადგილების უნარი და შემდეგ დგება ინდივიდუალური მოვლის გეგმა. ბატონო გაიოს, აი საოცარი ფაქტია, რომ გორში აი უამრავი ადამიანი არის, რომელიც ძალიან ესაჭიროება სამედიცინო მომსახურება და ანუ მისი დაფინანსების ამოწურვის შემდეგ სამომწყობები ითხოვენ მომაკვდავ ამომწყობების სახლიდან. ეს საწუხარო რეალობა და არც ჯანდაცვის სამინისტრო აი ამას ამ თავაშობურებას კლინიკისა როდის შეაჩერებს, ჩაურებრივ მომაკვდავ ადამიანებს წერეს სახლებში არაყვალიანებ, ეს სახელმწიფო არანაირ სერვის ამოჯახებს არ სთავაზობს. თქვა შინ მოვლისა, იცით რომ საავადმყოფოში ანუ კლინიკურ გადაუდებელი თქვა პალატა დღეში ზოგა 500 გარია და უფრო მეტია და ოჯახებს არ აქვთ ამის საშუალება, მაგრამ არც სთავაზობს სახელმწიფო ალტერნატივის სხვა მომსახურებას. მაგალითად მე ჩემი პაციენტი წამოვიყვანო სახლში, შეუქმნა იქ ყველა ის პირობა, შეიძლება უკეთესით ვიძრე იქ არის იმ პალატაში, მაგრამ ყავდეს მე კვალიფიციური ექთანი, წამალიც რო ვიყიდო თქვათ და ის არ ამოვწურე ეს მთელი შესაძლებლობა იმ კლინიკაში და მკურნალობა გავაგზავნო სახლში და მქონდეს შესაბამისი მომსახურება. ასეთი რამე არსა და არ არის და თქვენ ორგანიზაციას აქვს, მაგრამ რატომღაც არავინ არ იცის ამის შესახებ, რომ თქვენ ორგანიზაციას შეუძლია მოქალაქეებს აი ასეთი დახმარება გაუწიოს. სხვათაშორის არც კლინიკები არეუბნებიან თქვენი ორგანიზაციის შესახებ პაციენტებს არავის. ახლა მე როგორც ნინოშვილის ქუჩაზე მაცხოვრება, ვიცი თქვენი ორგანიზაციის სხვათაშორის დედაც მყავდა ავად და თქვენი ექთნები კვალიფიციურ დახმარებას უწევდნენ ჩემ ოჯახს თავის დროზე,
მართალია არ უკავით სოციალურ დაუცველები, მაგრამ იმდენად კვალიფიციური ექთინები არიან, რომ მე გაუცებული ვიყავი, იმიტომ რომ კერძო კლინიკებშიც არ არიან ასეთი კვალიფიციური ექთინები. მაგრამ ის, ვინც არ იცის თქვენი მომსახურების შესახებ, როგორი შეგიძლიათ, რომ ადამიანები გამოაჯანმრთელოთ მისეთ დახმარება მორალური, ფსიქოლოგიური, მატერიალური შეღავათი ოჯახებს, რომლებიც აი ამ ძინი ავადმყოფობის შედეგად არიან ფაქტობრივად განადგურებული, მენტალობა დარღვეული და აბსოლუტურად ოჯახის წევრები უფრო მეტად სამკურნალოები არიან. კაციშვილი ისე წერენ ამ საავადმყოფოებიდან, რომ უბრალოდ პაციენტი მომაკვდავი სახლში ტანჯური სიკვდილისთვის იმედებენ ჩაურობრივ, იმიტომ რომ იქ გამოწურული აქვს თავისი სოციალური ქულა. ბატონო გაიზ, რაიმე ასეთი საინფორმაციო ბანერები ხო ამ არ უნდა გააკეთოთ? გადაცემები ჩვენ ტელევიზია მაგათაც სათარის თქვენ დაგითმოთ ეს ეთერი, იმიტომ რომ იმ მრავალი ორგანიზაციებიდან, რომელიც ამ ჩამონათვალში არის, მინდა ვაღიარო და მაყურებელმაც იცოდეს, რომ მე ვაკეთებ პირველად არც გამიგი ეხლა ამ ორგანიზაციები რასაკეთებენ, გვექნება ამ სტუდიიდან მათთან შეხვედრა. ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ორგანიზაცია არის თქვენი ორგანიზაცია და თვლი რომ ადგილობრივმა თვითმმართველობამ ზუსტად თქვენარი ორგანიზაციების გაძლიერებაზე უნდა იფიქროს, რომ იმიტომ თქვენ გაქვთ ძალიან დიდი გამოცდილება, თქვენ გაქვთ დონორი ევროპული ქვეყნები და უფრო მეტად შეგიძლიათ რომ საქართველოს წარმოაჩინოთ კიდევაც, შინმოვლის სერვისები უფრო მეტად გააძლიეროთ, ესენი უფრო მეტად წარმოაჩინოთ, და რატომღაც ამას არავინ არ აქცევს ყურადღებას, იქნება ეს სხვადასხვა ფონდები, რომლის უკანაც არის გაურკვეველი ადამიანები თუ გარკვეულ წყაროებში რომელიმე პოლიტიკურ ორგანიზაციას ამოფარებული ადამიანები, ეს ფულები სადმიავდება ბიუჯეტის და კაციშვილი მარიცის და მე ძალიან გამეკვირდა, რომ თქვენ ორგანიზაციას აქ 30,000 ლარი გამოყოფილი თანადაფინანსები და არა მეტი. მე რატომღაც ვთვლი, რომ ეს ჩვენ მოსახლეობას ძალიან აზარალებს, იმიტომ რომ ვისაც ავადმყოფი ყავს ჩავარდმევი და სახლში ყავს, იმისთვის ეს თქვენი ორგანიზაციის მომსახურება თუ მეტი თანადაფინანსება იქნება, უფრო მეტ ადამიანებზე გახვა და უფრო მეტ სერვისებს მიიღებს ესეთი ადამიანები. თხომ არ გიცდიათ აი ამ საკითხებზე საქართველოს მთავრობასთან მოლაპარაკება? გავატონა ირმა, ეხა თქვენ შეეხეთ მთელ რიგს ძალიან პრობლემატურ საკითხებს. პირველი ის არის, რომ როდესაც თქვენ შეეხეთ საკითხს, რა ხდება იმის შემდეგ, რაც პაციენტი გაიწერება ბინაზე, სწორედ აი აქ არის შინმოვლის როლი. როდესაც მე ვთქვი, რომ დასავლეთ ევროპის ქვეყნებში ეს არის ჯანდაცვის დაზღვევის განუყრელი ნაწილი, სწორედ აი ამ როლს ასრულებს აი ეს სამსახური. ამ მცირე კომპონენტის დამატებით ჩვენი საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა გახდება უფრო ეფექტური. იმიტომ რომ თქვენ როგორც თქვით, იხარჯება 1000-ობით ლარი ოპერაციაზე მაგალითად და შემდეგ ვინაიდან ბინაზე ავანტოპი ვერ ხებულობს კვალიფიციურ დახმარებას, მისი მდგომარეობა უარესდება და ზოგჯერ ხდება სიკვდილის მიზეზი. ან სიკვდილის, ან განმეორებითი ოპერაციის და სახელმწიფო კიდე დამატებით თანხას ხარჯავს, მაშინ როდესაც ეს ყველაფერი ძალიან ადვილად შეიძლება და მოგვარებულიყო. მეორე საკითხი მოსახლეობის ცნობიერების ამაღლების კუთხით ჩვენ ძალიან ბევრ რამეს ვაკეთებთ. პერიოდულად სხვადასხვა ტელევიზიით გადის როგორც სიუჟეტები, ისე ჩვენ მონაწილეობთ რადიო გადაცემებში, მაგრამ როგორც ეტყობა, ეს საკმარისი არ არის. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ჩვენი პროექტი შეზღუდულია იმ დაფინანსებით, რომელსაც ჩვენ ღებულობთ საზღვარგარეთიდან და ნაწილობრივ ადგილობრივი თვითმმართველობისგან, კერძოდ ვთქვათ გორის მუნიციპალიტეტიდან. მე გითხარით, რომ გორში ჩვენ წლის განმავლობაში შეგვიძლია 200 პაციენტს მოემსახუროთ. ეხლა თუ სამავადმყოფოები დაიწყებენ ჩვენთან პაციენტების გამგზავნას, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შეგვიძლია სულას მოემსახუროთ. პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს განკუთვნილია მხოლოდ სოციალურად დაუცველი ადამიანებისთვის, მაშინ როდესაც ფაქტიურად ყველა პაციენტს სჭირდება ასეთი დახმარება. მაგრამ ბატონო, ძალიან ბევრია, რომ არ არის სოციალური დაუცველი, მაგრამ
შინ მომლეს ვერ ნახულობს, მაგრამ ეხლა ჩემთანაც ასე. კი, ვერ ნახულობს. ასე მამისთვის ეძებს ამ შინ მომლეს, თუმცა ვერ იყო ასეთი ადამიანი, რომელიც იყო. ძირითადად ესეთი ადამიანებია შინ მომლეს, რომელსაც უჭირს და თანახმაში ასრულებს ეს რაღაც კერძო დავალებები, თქვა ოჯახისა, მაგრამ არაფერი არ იცის იმან, არც წამალი, არც წამის მიწოდება, წაკითხვა არ შეიძლება. კვალიფიციური შინ მომლელი, აი ესეთი სტატუსის მქონე ადამიანი აბსოლუტურად არ მოიწონს, თუმცა ჩვენ გვაქვს თქვა ასე თქვენს საერთო განათლების მხარდაჭერის პროექტს ახორციელებს კარიტასი და ჩვენ გვაქვს სასწავლო უნივერსიტეტი, რომელსაც აქვს უბრალოდ ესეთი გადამზადება. რამდენად არის კარიტასი ჩართული ამაში და რამდენად შეუძლია რომ თქვა აი ამ კურს დამთავრებულ ექთნებს გაუფორმოთ ხელშეკრულება, რომელიც იქნება თქვენთან ასოცირებული, თქვენ საქონლოკო ფონდთან და მოემსახურებიან არასოციალურ დაუცველ ოჯახებს, რომლებიც თანახმანი იქნებიან მიიღონ თქვენი კვალიფიციური შეთავაზება და თქვენ დაასახოთ ესეთი ადამიანები შინაში, იმიტომ რომ ჯერ პირველი რომ კარიტასს უკვე ესეთი სახელი აქვს და რეპუტაცია აქვს, რომ ნებისმიერი ადამიანი ენდობა თქვენს მიერ გადამზადებულ ექთნებს. მე მაქვს შეხება თქვენს ექთნებთან, ვიცი როგორი პროფესიონალები არიან, მაგრამ მოსახლეობის უმეტესმა ნაწილმა ამის შეხება არაფერი არ იცის და ეცებს მეზობელი როგორ მივასახში დაუჭდება და დაუწყებს დარაჟ მომაკვდავს და ასე შემდეგ. ეს ხო არ არის შინმოლა და არის უამრავი ადამიანის ჯანმრთელობა ზიანდება იმის გამო, რომ სერვისები იმდენად არარსებულია საქართველოში. არარსებულია დიდქართველ სოფლად კიდე უფრო მეტად საშინელი მდგომარეობა. აი ამ ხრივ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებთან თუ ქონია შეთავაზებები, ან ადგილობრივ კლინიკებთან, ადგილობრივ სამატყოფოებთან თუ გაქვთ ამის კონსულტაცია, რომ შეიქმნას ასეთი თქვენთან თანამშრომლობითი პროექტები, რომლებიც მაგათ გადაამზადებთ თქვენ ამ ექთნებს და მაგათ გორში მაცხოვრებლის ექნებათ იმის საშუალება მოვიდინეთ თქვენთან. მე არ ვარ სოციალურად დაუცველი, მაგრამ ყავს მაგალითად ასეთი ძიმე მოთხოვნები და თანახმოვარ კვალიფიციური უფრო მეტად ძვირიჭდება, იმიტომ რომ ერთი გადასხმა მაგათ ვენური გადასხმა 15 ლარი არის და ინტრავენური და სხვა დანარჩენი მომსახურება ჯამში გამოდეს ძალიან დიდი, მაგრამ შეღავათიან ფაზებში როცა თქვენ შეშთავაზებთ იქ არის აი ძალიან კარგია. რატომღაც აი ამაზე ყველა დუმს და არავინ არ ლაპარაკობს, რამდენად მნიშვნელოვანია ეს შინმოვლა. ნუ ვისაც ეს გადაუტანია თავის თავზე და ვისაც გადაუტანია, ალბათ მაყურებელი დამეთანხმება, რა კოლოსალური თანხები მიდის უაზრო და საბოლოოდ მე გამოდის სახში გულანთებული პატრონების მიერ თანხაჯული თანხები არის წასმიცებული, იმიტომ რომ არაკვალიფიციური ადამიანი ემსახურება ჩვენ სამატყობს. 2019 წლის მაისში გორის მერიის მხარდაჭერით ჩავატარეთ შეხვედრა შიდა ქართლის მუნიციპალური სამსახურებისთვის. იმისთვის, რომ მიგვაწოდებინა მათთვის საჭირო ინფორმაცია, როგორ შეიძლება შინმოვლის პროექტების დაგეგმვა და ადმინისტრირება ადგილობრივი რესურსების გამოყენებით. ამაში მონაწილეობა მიიღეს ყველა მუნიციპალიტეტის ჯანდაცვის სოციალური სამსახურის ფინანსური და მერის მოადგილეა ყველა რაიონიდან. სადაც სწორედ საუბარი იყო იმაზე, თუ რა არის შინმოვლა, რა როლს ასრულებს ის მოსახლეობის სამედიცინო და სოციალურ მომსახურების კუთხით და როგორ შეიძლება ასეთი პროექტების წარმოცვალა. გარდა ამისა, ჩვენ შევთავაზეთ, რომ ჩვენ შეგვიძლია მოვამზადოთ ის პერსონალი, რომელიც ამჩინო პერსონალი, რომელიც ამ ისინი ამისათვის გამოიყენებენ. ნუ ალბათ ეს საკითხი თავის დროზე განხილული იქნება და თუ იქნება დაინტერესება, ჩვენ შეგვიძლია მეთოდოლოგიური ან გამოხმაურება, მაშინ იმის მერე არ ყოფილა ხო მუნიციპალიტეტები და იმის მერე არ ყოფილა. ნუ ალბათ ეს დაკავშირებულია გარკვეულ რესურსებთან. ბატონო გაიოს, საქმე იცით რაში არის? აი უამრავი მოქალაქე მოდის იგივე თხოვნით, მიუხედავად იმისა, რასაც მე გადავხედი აი ამ ფონდებიდან შინმოვლისა, ზოგი 12000 ემსახურება, ზოგი 2000 ემსახურება, მაგრამ აი ამ ორგანიზაციისა, საერთოდ მოქალაქემ არავინ არაფერი არ იცის უმეტესი ნაწილი, თუ არ ჩავთვით რამოდენი ორგანიზაციისა, გარდა კარიტასისა, მაგრამ კარიტას გაქვთ ძალიან ცოტა თანადაფინანსებითი წილი. ფაქტიოდ ვერაუდი ხართ ხო აი ამ მოვლას?
მე მაგათ მქონდა ჰოსპიტალთა სამწუხარო შეხება და ავანტყოფი პაციენტი, როცა გამოიყვანე იქიდან, მომაკვდავი ჩვეულებრივ გამოწერეს, გაიმეტეს ასე ვთქვათ, აღარ მინდა ვისაუბრო ამ საკითხზე, მაგრამ არავის არ უთქვე იქიდან, რომ მიმემართა მაგათად კარიტაციისთვის, იმიტომ რომ პაციენტი შეირდებოდა შინ მოვლა. აი არც ერთი კლინიკა არ ეუბნება პაციენტს, რომ აი თქვენს პაციენტს სჭირდება კვალიფიციური შინ მოვლელი და მე კუჭა-კუჭა კი არ უნდა ვეძებო ექტანი და იმაზე ვიმარჩიელო ამან იცის ეს პროცედურები რაც მას სჭირდება თუ არ იცის პროცედურები ანუ რასაც მე დავაკვირი ექთნები არიან სხვადასხვა კვალიფიკაციებს რომელიც იცია თქვა ერთი რაღაცის პროცედურის ჩატარება და სხვა დანარჩენი არ იციან და ამიტომ ჭირდება რამდენიმე ადამიანის გამოცვლა, რამდენიმე ექთნის მოყვანა, რომელსაც ერთი იცის, მეორე იცის, მესამე. თქვენ სამედიცინო პერსონალმა იცის ყველაფერი, იმიტომ რომ გადამზადებულები არიან. და ამიტომ მე მაგათაც როგორც ჩვეულებრივი მოქალაქე და როგორც გორილი ვითხოვ, რომ ყველა კლინიკას ჰქონდეს თქვენთან კავშირი და პაციენტებს, ვისაც ასეთი პაციენტები არიან, მათ ოჯახებს მიეწოდონ სრული ინფორმაცია ზუსტად აი ასეთ ფონდებზე, ასეთ საქველმოქმედო ორგანიზაციებზე, მიმართონ, ჩამონათვალი უნდა ჰქონდეთ და ჩააყენოს საქმის კურსში. არის ძალიან ბევრი ოჯახი, რომელიც თანახმა მიიღოს კვალიფიციური სამედიცინო დახმარება შინმოვლის კუთხით და გადაიხადოს თანხა. უბრალოდ არ იციან აი ამის შესახებ და მინდა კიდევ მაყურებელს ერთხელ შევახსენა, რომ აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით ძვირფასო გორელება გთხოვთ მიაკითხოთ საქართველოს კარიტასის გორში, ეს არის ნინოშვილის ქუჩა 99, სადაც დაგხვდება და ხვდებიან ძალიან გულისხმიერი თანამშრომლები. მე მათ მადლობა მინდა უთხრა იმ მუხჩაუხრელი შრომისათვის, რომელიც ისინი ახორციელებენ 25 წლის განმავლობაში, რომელიც ძალიან დიდი შრომა ჩასდეს ბავშვთა განათლებაში, ეს უცხოენების მომზადება იქნება თუ კომპიუტერის სწავლება იქნება და ასევე შინმოვლის კუთხით. ბატონო გაიოს, აი ესეთი თქვენ პროგრამები ქონდათ წმიანი უსახკავთათვის. დღეს ეს პროგრამები არ მოქმედებს, ხომ ასეა? იმიტომ თანხები აღარ არის. ასევე ტანსაცმლის დარიგების პუნქტიც აღარ არის, ხო? აღარ არის ეს პროექტიც. სიანი ოთახი ბავშვებთან შეხვედრები და საფულის საგანმანათლებლო ბანკები რამდენიცი არის, ხო? არის, კი. გორში არ არის, მაგრამ თბილისში მაგალითად თბილისში არის. პროექტი ხორციელდება. და აი ხულოში განახორციელეთ სოფლის განვითარების და დივერსიფიკაციის ხელშეწყობის პროექტები. გორში ამასთან დაკავშირებით ხდება რაიმე? არა. გორში არ ხდება. ვერ ასედაც საუბრობთ შიდა სამცხე-ჯავახეთში. სამცხე-ჯავახეთში და აჭარაში იყო ხო ეს პროექტები. გორში ამ კუთხით თუ იგეგმება რაიმე ახალი პროექტის განხორციელება? პრინციპში კარიტასი მზად არის განიხილოს ასეთი წინადადება თუ ადგილობრივი ინიციატივა იქნება. დასასრულს მაყურებელს მინდა შევახსენო, რომ გადაცემის დასრულებისთანავე შემოგთავაზებთ კლიპს, რომელიც კარიტასის ორგანიზაციის საქმიანობას ეხება გორში. მადლობა მინდა მოგახსენოთ ბატონო გაიოს თქვენ ორგანიზაციას გორელების სახელით იმ კეთილი საქმეების გამო, რომელიც ჩვენ სანამოქალაქეებს აღმოუჩინეთ არა მარტო 2008 წელს, არამედ 25 წლის განმავლობაში. რომ არა თქვენ ძალიან ბევრი სოციალურად დაუცველ ოჯახს გაუჭირდებოდა, ძალიან ბევრი ბავშვი ვერ მიიღებდა სრულყოფილ განათლებას. მე მახსოვს როგორ უდუნებს წავდივით თქვენთან ჭრაკებას და მთელი ჩვენი დასახლება როგორ დადიოდა კარიტაში და ქალაქი, ასევე როგორ წავდა ყველა იტალიურს პადრესთან, რომელიც ძალიან კარგი ადამიანი იყო და ეხლაც დედაოები თქვენი არის საკმაოდ ქართული იციან, სხვათა შორის შემდეგ გასაოცრად თოცა მოვედი ინდოლები არიან, ხო? სხვა და ქართულად სრულყოფილად საუბრობენ და საკმაოდ ძლიერი ორგანიზაციაა და მე ვთვლი, რომ ასეთ ორგანიზაციას უნდა ქონდეს არსებობის და განვითარების საშუალება და მოქალაქეებმა უნდა მიიღონ სრულყოფილი შინმოვლის სამსახური, ასე ვთქვათ. ჯანმრთელობას უსურვებ ყველა გორეს, კარგი იქნება ჩვენ ეს დაგვჭირდეს, მაგრამ ფაქტიურად შეუძლებელია ჩვენ ცხოვრება ისეთნაირად მიიღოს შინმოვლის პროექტი. აუცილებლად უნდა ხორციელდებოდეს. ადგილობრივ მუნიციპალიტეტს კი მოუწოდებ, რომ თქვენ ორგანიზაციას უფრო მეტი დაფინანსება ჰქონდეს. ისურვებ წარმატებებს განვითარებას და დიდ მადლობას უხდი კარიტას როგორც საქართველოსში, ისე ევროპაში ამ თანადგომის, რომელსაც ის ჩვენ ქვეყანას უწევს. ეს მადლობა მინდა გითხრათ სტუდიაში მოწვევისთვის.
მადლობა. Სათვარდ ყოველთვის თქვენი ახალი ინიციატივები გავაცნოთ ჩვენს მაყურებელს. ნახვამდის თვითონ მაყურებელს. Შემოლა არის სამედიცინო, სოციალური და ფსიქოლოგიური დახმარების მიწოდება ბინაზე იმ პირთათვის, რომელთაც არ შეუძლიათ საკუთარი თავის მოვლა. Და ეს ხორციელდება მათი ჯანმრთელობის მდგომარეობის სტაბილიზაციის და ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესების მიზნით. ხორციელდება გორში და გორის რაიონის რამდენიმე სოფელში. გორში შინმოვლის პროექტი დაიწყო 2008 წლის აგვისტოს კონფლიქტის შემდეგ და დღემდე გრძელდება. წელიწადში მემსახურებით 200-მდე ბენეფიციარს. ეს ბენეფიციარები არიან სოციალურად დაუცველი პირები და იძულებით გადაადგილებული პირები. ახლანდელი პროექტის პარტნიორი არის გერმანიის მთავრობა და თანადაფინანსებას გვიწევს გორის მუნიციპალიტეტის მერია. ია მელქაძე, წლოვანება 77. ფეხი მომეტეხე და ოპერაცია დამჭირდა. რა თქმა უნდა, ძალიან ისეთი მწოლი არ ვიყავი, თავზე მდგომიც მინდოდა და მომვლელიც. აბა მთელი წლის განმავლობაში მარინე მიცის, ჩემთვის არაფერი არ იყო, არ დაბანო, არც ეს არც ის, იმით მწმენდავდა სულ. ესენი რო არ ყოფილიყვნენ ეს ორგანიზაცია, აბა ძალიან გამიჭირდებოდა. ძალიან კარგ საქმეს აკეთებ. ჩემისთანა ხალხისთვის და ღმერთმა დაიფაროს, კიდე უარესები არიან ჩემზე. აი როცა მარტო ხელა ხარ ხლა მე ოჯახი ქმარი არა, შვილები არა, ძმა არა და არა. ხან ბევრი რამე მჭირდება. ფეხზე კი მდგევარ, ახლა შედარება არ არის. უდიდესი მადლობა და ნახვამდის. ვარ გულნარა თათუნიშვილი. დაბადებული 1939 წელს. ვარ უკვე 80 წლის ქალბატონი. 3 ოქტომბერს მივიღე მენჯ ბარძაყის მოტეხილურმა. გამიკეთეს ოპერაცია ჰოსპიტალში. იქიდან რომ მოვიდნენ, უკვე მწოლი არ ვიყავი და იმიდან წითელი ჯვრიდან მირჩიეს, რომ არისო საქველმოქმედო ორგანიზაცია კარიტასიო და მიმართეთო იმასო და მართლაც დავკავშირით და მოვიდნენ ქალბატონი, ნანა ქალბატონი, ცირა ექიმი და მე წოლი არ ვიყავი და გუშინში მივლიდნენ. გუშინ როგორ იყავი? გულიკოდეიდა. აი წამალი რომ მივიღე თქვენ რომ მომეცით ის წამალი ძალიან მიშველა იმ წამალმა და ენოზე ქაში მოვა. კი, კი, ესე იგი მაგას გავაგრძელებ მაგის ძმას. ხო. კვირაში მოდიან ორჯერ, სამჯერ, თავიდან ყოველ დღე რა თქმა უნდა დამუშავება რო სჭირდებოდა ჭრილობას. ღმერთის წყალობით კარგად შემიხორცდა. თებერვლის 2-ში სუდად გავხდი. იეშენით ვარ დავადებული საერთოდ. მარჯვენა მხარეს ხო და მარტყარა. მერე ცოტა რო წამოვიხედი არა. რაღაცა ვერავხედამდი კედელზე. ე ლოგინში ვიწეკი 7 თვე და აბა როგორა? ესე წამომაჯენენ ხოლმე კაფით ეს სუ გამიწმენდნენ ორგანიზმსა, ფეხებიდან, აქიდან, იქიდან ყველაფერი. ეს გოგოები, ესე იგი მეკონა რომ ვიღაცა ჩემი შვილი გოგო არ ამყავს სინამდვილეში. ისე კარგად ვივლიდე რომ მეტი არ შეიძლება. სამასაც მასვენებდნენ საჭმელი გინდა და ის მასაჟისტი რო წავიდოდა ესენი კიდე მიკეთებდნენ ხო და კრაოცე ერთი ორი ერთი კვირის შემდეგ წავამაჩინეს და ყველანი არავინ არ მინდა რო გამოვარჩიო ფეხებს მამოძრავებინებდნენ და მასწავლინე რო ცოტა უნდა გაიარო ლოგინის გამოცვლა იყო თეთრეულის გამოცვლა იყო სულ ეს გუგუები მიკეთებდნენ მაგათმა მომიტანეს ისა ლები რატო იცი ის რა გამკეთებოდა ნაწოლები ხო და კი ვერავტრიალობოდი კარგად რამეი და არც ფული გადამიხდი არც აღარ ჯერე მარტო ხალისი რა რო შემოდიან მეუნევია დედელისო როგორ ახარ იცი ეს ჩემთვის რამდენს ნიშნავს მაგრამ ესენი ვარჯიშსაც მაკეთებინებდნენ კრაოცე წამამსვამდნენ აი ესე უნდა გააკეთო დედელს მე იცი რა მასწავლეს ეგეც უნდა ვთქვა ამას ასე დამიდგამდნენ ეს გოგუები კრაოდიდან განეგეშვილო რა ასე ჩამოვსვამდნენ მე მარა არ გინდა როგორ კანკალებდი მე ამათ აყავდათ პრაქტიკადე ესენი უნევიან ფეხი ესო და ისე მოკროდ გამჭგიმეს აი ახლა დამაყენებდნენ ასე და მასწავლიდნენ ფეხს მე ას მომაკიდებინებდი ხესა თვითონ დაადგამდე რომ სკამი არ ამყიდებოდა შვილო გაიგე ხო და აი ესე ნელ-ნელა ნელ-ნელა მატარებდი 2017 წელს და მე მართა 6 თებერვალს ინსულტი და
ცუდად ვიყავი და არ მეგონა რომ ცუდად ვიყავი. ის ღამე გავათენე და 7 თებერვალს წამიყვანა სასწრაფომა, ვერ დავდიოდი. ჩავარდნილი ვიყავი, 6-მა ბიჭმა სკამით ამომიყვანეს სახლში. ერთი თვე თითქმის ისე ვიწექი რომ ლოგინიდან ვერ ვგებოდი. გამგეობაში ჩავიდა ჩემი შვილიშვილი და იკითხა რომ არაფერი დახმარება არ იქნება, ობებია და შვილიშვილი ვარტო და დაურეკეს ეკა ქუთათელაძე იყო მაშინ იქ გამგეობაში, დაურეკეს კარიტასსა რომ თქვენ უნდა მიხედოთ ომით დაზარალებული, ომის დროს ეკა ეზოში ბომბები რო ჩამოყარეს, ჩემი გოგო ერთადერთი შვილი მყავდა, თავის შვილს გადაეფარა, ბავშვი გადაარჩინა და თვითონ იმ წუთშივე დაიღუპა იქა. ესენი რო არ ყოფილიყვი ნაკამდე დავიწყებული ვიქნებოდი. მამა მარგარეს პირველი თამბიკო იყო დადიანიძე, რომელმაც მასაჟებით გამიკეთა, ვარჯიშებით და იმ ერთვეში წამომაყენა და ჟეი კიბებზეც კი ხელის მოკიდებით ჩაყავდი და ამოყავდი. იმის მერე დადიან ესენი ექვსივე ექიმი, ექტანი, ერთმანეთზე უკეთესები. ყველამ რო თავი საქმე ისე იცის, რომ არ ამგონია, კარგი გამოცდილი ექიმი მაგას აკეთებდა, სასაც ესენი აკეთებენ. ექვსივე ორი წელია და მესამე წელია დადიან ჩემთანა. მასაჟებსაც მიკეთებენ, ვარჯიშებსაც მაკეთებინებენ. და შევძელი იმდენი, რომ სახლში ამ წუთში აი დავდივარ და ხარას გავაკეთებ, ხარას ხელმარინე, ცუდად ვიყავი, სიცხე მქონდა პირველად ამ ორი წლის განმავლობაში. ეხლა როგორა? სიცხე აღარა მაქვს. რასაც მე თქვენ გლოცავთ, არც ვიცოდი, წარმოდგენაც არ ამქონდა თუ ასეთი დახმარება როდის მე იყო. ვლადიმერ ილიაზე მეყანწიშვილი. პრობლემა ამ შემთხვევაში არის დიაბეტური ტერფი, რომელიც ეტაპობრივად რთულდება. იმიტომ რომ ქრონიკულია უკვე მდგომარეობა და წლებია გრძელდება და ვებრძვით ამ ჭრილობას შეძლების დაგვარად. 2008 წლის აგვისტოში ჩემი მეზობელი ავანტობდა, სერიოზულად იყო დაავადებული შაქრიანი დიაბეტის გამო და ამ ორგანიზაციიდან მოდი ორგანიზაციი სასახმარებლად ფეხი შეხოვა იყო. წამოგობარაც ამ თემაში არის მომსახურებაში და რო უყურებდი ახლა მე დავინტერესია, მე სამ დღეში ვარ და რო ვთხოვ ხელს ხო რამკრავერ მეთქვი არა, ტერიგი მქონდა მოსაჭრელი ფაქტიურად, ახლა თითები კარგად გამოიყურავ, მაგრამ სულ გაშვებული ვარ, დანახშირებული ის ექი მე მაგადაწყვიტეს რომ მოეკვეთათ საერთოდ რა ქვია და მაგრამ მე არ დავეცი სული და ასე მედი მქონდა რომ მოხდებოდა, მაგრამ ის ნაწილობრივ სასწაული და ეს სასწაული იყო აი კარიტასის გამოჩენა ჩემ ცხოვრებაში. იმის მერე არ მოუყულია ყველა პატრონობა, რაც სამართ უფლება მოსილებაშია, რაც შეძლება ხდეს სამალია თუ მორალური მხარდაჭერა, ყველაფერს აკეთებენ იმისათვის რომ არა მარტო მე კი არა, მთელი მისას ემსახურებიან ეს ადამიანები, ეს ახალგაზრდა გოგოები, მთელი კოლექტივი, მე მოწადინებულია რომ ყველაფერი გააკეთონ, შეგვისუბუქონეს პატარა, მაგრამ რთული საქმე. მადლობის მეტი მე არაფერი მეთქვის ამას მიმართ. აი მაგალითად კალბატონი ეს ცინიკო კიბეზე რო ბოდის, ჯერა კარები ღია კი არ არის და იქიდან მიძახის, მოვდივარ თემო, მოვდივარ თითქოს იმედი და ხალისი მოაქვს რა და არა მარტო ცინიკო, ალბათ იმაზე ვარ რა, მაღალხაზე რომ ვიწყიან ბოლა პატრონობა ია კეთილშობილი ორგანიზაციის მეშვეობით ხდება. ეს კალბატონიც არის ჩვენი ბენეფიციარი, ამჟამად აქვს ჭრილობა კალბატონსაც კიდურზე და მასთანაც ხდება ჭრილობის დამუშავება. გამოსხიობა გაქვთ რა ესეთი. რადიაციული არა, იმედის არა. სუ იუმორის გრძნობა აქვს რაღაცას წაული კიდე. ესეთი პასუხი მაქვსო რა. ბუნება მომცა ხალისი ნიჭად რომ დავრჩე მუდამ პატარა ბიჭად.